მოგესალმები, დღეს მე წავიკითხავ ნილს ბორის ბიოგრაფიას. სანამ წავიკითხავ, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. ნილს ბორი დაიბადა 1895 წლის 7 ოქტომბერს კოპენჰაგენში, დანიაში და გარდაიცვალა 1962 წლის 18 ნოემბერს კოპენჰაგენში, დანიაში. დანიელი ფიზიკოსი, თანამედროვე ფიზიკის ერთ-ერთი ფუძემდებელი, ნობელის პრემიის ლაურეატი ფიზიკაში, ამ დარგში მრავალი აღმოჩენის ავტორი, მათემატიკოსი ჰარალდ ბორის ძმა და ნობელის პრემიის ლაურეატის ბორის მამა, მანჰეტენის პროექტის ერთ-ერთი მონაწილე. ახალგაზრდობის წლები. ნილს ბორი დაიბადა კოპენჰაგენის უნივერსიტეტის პროფესორის კრისტიან ბორის ოჯახში. საწყისი განათლება მომავალმა მეცნიერმა გამელ ჰოლმის სკოლაში მიიღო, რომელიც 1903 წელს დაამთავრა. 23 წლისამ დაასრულა განათლების მიღება კოპენჰაგენის უნივერსიტეტში, სადაც ძალზედ ნიჭიერი ფიზიკოსის რეპუტაცია მოიპოვა. მისი სადიპლომო ნაშრომი დანიის სამეფო აკადემიან ოქროს მედლითაც კი დააჯილდოვა. 1908-1911 წლებში ბორმა განაგრძო მუშაობა კოპენჰაგენის უნივერსიტეტში. აქ იგი ლითონების კლასიკურ ელექტრონულ თეორიას იკვლევდა, რამაც შემდგომში მის სადოქტორო დისერტაციას ჩაუყარა საფუძველი. უნივერსიტეტის დამთავრებიდან 3 წლის შემდეგ ბორი სამუშაოდ ინგლისში გადავიდა, სადაც წელიწადზე მეტი იმუშავა კემბრიჯის უნივერსიტეტში ტომსონის ხელმძღვანელობით. ამის შემდეგ იგი მანჩესტერში გადადის და აგრძელებს საქმიანობას რეზერფორდის ლაბორატორიაში, რომელიც იმ დროს ერთ-ერთი წამყვანი კვლევითი ცენტრი იყო ევროპაში. უკანასკნელი წლები. მეორე მსოფლიო ომის დროს ბორი საცხოვრებლად გადავიდა ჯერ კიდევ ინგლისში, ხოლო შემდეგ აშშში, სადაც თავის ვაჟთან ბორთან ერთად მუშაობდა მანჰეტენის პროექტზე. გარდა ფიზიკისა, ნილს ბორი დიდ ყურადღებას აქცევდა ბიოლოგიას და ფილოსოფიას. იგი იყო 20-ზე მეტი სხვადასხვა ქვეყნის მეცნიერებათა აკადემიის საპატიო წევრი, მრავალი ნაციონალური და საერთაშორისო პრემიის ლაურეატი. ნილს ბორი 1962 წლის 18 ნოემბერს მშობლიურ ქალაქ კოპენჰაგენში საკუთარ სახლში გულის შეტევით გარდაიცვალა. მოღვაწეობა. პირველი მეცნიერული ნაბიჯები. ბორის მოსვლამდე რეზერფორდის ლაბორატორიაში უკვე ტარდებოდა ექსპერიმენტები, რომლებმაც მეცნიერები ატომის პირველი პლანეტარული მოდელის შექმნამდე მიიყვანა. ალფა ნაწილაკების გამოყენებით ჩატარებულმა ცდებმა რეზერფორდი მიიყვანა დასკვნამდე, რომ ატომის ცენტრში განლაგებულია მცირე ზომისა და მუხტის მქონე ატომბირთვი, რომელშიც კონცენტრირებულია თითქმის მთელი მასა, ხოლო მის გარშემო განლაგებულია შედარებით მსუბუქი ელექტრონები. ვინაიდან ცნობილი იყო, რომ ატომი ელექტრულად ნეიტრალურია, მეცნიერმა ივარაუდა, რომ ელექტრონების ჯამური მუხტი ბირთვის მუხტის ტოლია და აქვს საპირისპირო ნიშანი. ამ შედეგმა დიდი გადატრიალება მოახდინა ფიზიკაში, თუმცა მაინც რჩებოდა მრავალი აუხსნელი მოვლენა, მაგალითად როგორიცაა იზოტოპების არსებობა. ამ მომენტიდან საქმიანობაში ჩაერთო ახალგაზრდა ბორი, რომელმაც დაადგინა, რომ ნივთიერების ქიმიური თვისებები განისაზღვრება ელექტრონების რაოდენობით, ანუ მუხტით და არა მასით. ყოველივე ეს ხსნიდა იზოტოპების არსებობას, რადგან ალფა დაშლის დროს ალფა ნაწილაკი წარმოადგენს ჰელიუმის ბირთვს და +2 მუხტის მატარებელია, როდესაც ეს ნაწილაკი გამოიტყორცნება ბირთვიდან, მიღებული ელემენტი მენდელევის პერიოდულ სისტემაში გადაინაცვლებს ორი უჯრით მარცხნივ, ხოლო ბეტა დაშლის დროს, როდესაც ბირთვიდან ელექტრონი გამოიტყორცნება ერთი უჯრით მარჯვნივ, ამრიგად აღმოჩენილ იქნა რადიოაქტიური წანაცვლების კანონი. რეზერფორდ ბორის მოდელი. ზემოთ ხსენებულ აღმოჩენას მოყვა კიდევ მრავალი არანაკლებ მნიშვნელოვანი აღმოჩენა, რომელიც უშუალოდ ატომის აგებულებას შეეხებოდა. შემუშავებულ იქნა ატომის აგებულების ეგრეთ წოდებულ რეზერფორდ ბორის მოდელი, მას აგრეთვე პლანეტარულ მოდელსაც უწოდებენ, რომლის მიხედვით ელექტრონები მოძრაობენ ბირთვის გარშემო, მზის გარშემო პლანეტების მოძრაობის მსგავსად, მაგრამ ამ მოდელის თანახმად ატომი ვერ იქნებოდა სტაბილური, ვინაიდან კულონური ურთიერთმოქმედების გამო ელექტრონები მოძრაობენ აჩქარებით. კლასიკური ელექტროდინამიკის კანონების თანახმად აჩქარებით მოძრავი ნებისმიერი დამუხტული ნაწილაკი გამოასხივებს ელექტრომაგნიტურ ტალღებს, რის გამოც კარგავს ენერგიას. გამოთვლებმა აჩვენა, რომ ასეთი რადიოაქტიური არამდგრადობის შემთხვევაში ყველა ატომა დაახლოებით მილიონეთ წამში უნდა დაკარგოს მთელი ენერგია და დაეცეს ბიოს, თუმცა რეალურად მსგავსი რამ არ ხდებოდა და ფიზიკა კვლავ გადაუჭრელი პრობლემის წინაშე აღმოჩნდა. პრობლემა მართლაც გადაუწყვეტელი იქნებოდა, რომ არა ნილს ბორის რადიკალურად განსხვავებული ნოვატორული იდეები. ბორის ინსტიტუტი კოპენჰაგენში.
რეზერფორდის ლაბორატორიაში მუშაობის შემდეგ ბორი დაბრუნდა სამშობლოში, სადაც 1916 წელს კოპენჰაგენის უნივერსიტეტის პროფესორის თანამდებობაზე დაინიშნა. ერთ წელიწადში იგი აირჩიეს დანიის სამეფო საზოგადოების წევრად, რომელსაც შემდგომში 1929 წლიდან თვითონვე ჩაუდგა სათავეში. 1920 წელს ბორმა დააარსა თეორიული ფიზიკის ინსტიტუტი და მისი დირექტორი გახდა. მეცნიერის მიერ ჩამოყალიბებულმა ინსტიტუტმა დიდი როლი ითამაშა კვანტური ფიზიკის განვითარებაში. ბორის სკოლა გაიარეს 20 საუკუნის ისეთმა დიდმა მეცნიერებმა, როგორებიც იყვნენ ფელიქს ბლოხი, ოგე ბორი, ვიქტორ ვაისკოფი, ლევ ლანდაუ და სხვები. ბორის ინსტიტუტს არაერთხელ ესტუმრა ვერნერ ჰაიზენბერგი, ზუსტად იმ დროს, როდესაც იქმნებოდა მისი განუსაზღვრელობის პრინციპი. ამავე ინსტიტუტში მიმდინარეობდა დისკუსიები ნილს ბორსა და ერვინ შრედინგერს შორის, რომელიც აქტიურად იცავდა ტალღურ თეორიას. რეზერფორდის ლაბორატორიაში გატარებული წლების შემდეგ ბორის სულ უფრო დიდ ყურადღებას აქცევდა ბირთვულ თემატიკას. 1936 წელს მან შეიმუშავა ატომის ახალი მოდელი, რომელმაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ბირთვის დაყოფის პრობლემის შესწავლისას. ბორმა იწინასწარმეტყველა ურანის ბირთვის სპონტანური დაშლა. ბორის სახელთან აგრეთვე დაკავშირებულია კვანტური თეორიის ალბათური ინტერპრეტაცია. ამაში დიდი როლი ითამაშეს ბორისა და ალბერტ აინშტაინის დისკუსიებმა, რომელიც ცხოვრების ბოლომდე ვერ ეგუებოდა კვანტური მექანიკის ალბათურ ახსნას. ბორმა აგრეთვე შეიმუშავა შესაბამისობის პრინციპი, რომლის საშუალებით შესაძლებელი გახდა მაკრო და მიკრო სამყაროთა კანონებს შორის კავშირის დადგენა. ესე იყო ნილს ბორის ბიოგრაფია, ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე ნახვამდის.